Taklav Sakartvelo MEUPE Yakobma sadgesasavlo tsirvis shemdeg mreus kadagebit mimarta da kveqanashi ganvitarebul politikur protsesebze isaubrav. Tsitirep Eklesia da Kartveli khalkhi aravis mitsems uplebas kveqana arios ganatskhada Bodvelma mitropolitman Yakobma kadagebisas misive tkmit. Politikurma velma iseti situatsia shekhna kveqanashi titkos araperi khdebodes. შეიძლება 90-იან წლებში ხომ არ არის რომ მიტინგები სულ ქუჩა ხომ ხედავ რომ არ გაქვს ზალა ავტორიტეტი არ შეერჩათ რომ ხალხი გაიყოლიო რაღაცა უცბად შეგროვდება ხალხი რაღაც უნდა კარგი უნდა და რომ დაინახავენ ერთ და იგივე სახეებია გარბიან იმიტომ აღარ ენდობია რა იყვნენ უკვე სათავეში და ეხლა ის ფილმი მახსენდება ხოლმე რა ზოგიერთი პარტიის დაიმათხრიდა რა. კია კიაო, რომ იძახე, ჩემო კია, ჩემო კიაო. ბიჭო, იყავი ხო? რაღაც წერი ხარ, გაეკეთებინა, როცა იყავი რა. ნუშლით ხალხს, განვითარებას, ნუშლით ახალგაზრდობას, ქვეყანაში დარჩენას. გამოდიან და ეხლა მილიარდერი გახდა კაცი რა. ყველა ამბობს არახამიაზე, რა ჩემი მოგონილი არ არის. ომში იშოვა მილიარდი. თავის ქვეყანაში თვითონ არის. თვითონ მიხედონ, იმა თავიანთ იმას მიხედონ. ჩვენ ჩვენსაც მივხედავთ. Რა უფლება აქვს ჩვენთან ერევა რა? გვარიას და საშუალებას თუ რა? რა გაუკეთებია საქართველოს კარგი? ჭორიკანა დედაკაცივით გასდა იქიდან რაღაცებს გველაპარაკება. ერთი რამე კიდევ ვიტყვი რა. ეს ვიცით ხოლმე რამზადდება რა? რა არა. ქვეყნის არავის საშუალებას არავის არ მიცემთ. ვინც არ უნდა იყოს. არც ერთი პარტია არ ღირს იმათ, რომ საქართველოს მომავალს საფრთხე შეექმნას.